გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, მე გახლავართ ირაკლი. მხოლოდ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთად ძალიან შესანიშნავ ამანათზე, ვინც ხართ ვიდეოგრაფი, იღებთ ვიდეოებს და გინდათ რომ ძალიან კარგი ვიდეო გამოგივიდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად თქვენთვის არის ძალიან კარგი ნივთი, რითაც შეძლებთ ძალიან კარგ ვიდეოების გადაღებას, რომელიც გამოვიწერეთ ebay-დან, სადღაც დაახლოებით $35 გადავიხადე. Da ეს არის ვიდეო სტაბილიზატორი ხელის სტეადკამი და უბრალოდ ჩვენ ახლა გავხსნით და ვნახავთ თუ როგორ გამოიყურება და რატომღაც არჩევანი გავაკეთე მთლიანად შავ ფერზე. მოკლედ მეგობრებო, აი ესე გამოიყურება, აი ამის შეფუთვით არის 2.20, თუმცა რაც ეწერა description-ში არის 2 კილო ეს დაახლოებით. მოდი გავხსნათ, აი ამოვიყოთ და ანუ ვნახოთ თუ როგორ გამოიყურება ჩვენი სტეადკამი. Ну, დაკეცილ შემთხვევაში არის სადღაც 40 სანტიმეტრი და მისი მთლიანად გახსნის შემთხვევაში არის 60 სანტიმეტრიანი და რატომღაც ანუ 60 სანტიმეტრიანზე გავაკეთე არჩევანი, რომ უფრო ფიქრობ, უფრო ადვილად შესაძლებელია ამის სტაბილიზაცია ზემოდან კამერის დამაგრების შემთხვევაში. თუმცა აღნიშნავ იმასაც, რომ ზემოდან კამერის მაქსიმალური დაწოლა არის აი ამ სტეადკამზე 2 კილო დაახლოებით და იმედია პრობლემა არ შეექმნება. აი ესე გამოიყურება ჩვენი სტეადკამი და ერთი დასამაგრებელი ხიდი, ესე ვთქვათ, რომელიც აი დავამაგრებთ ჩვენ კამერას. ზემოდან აი გააჩნია თავისი შტრიხები. აი ესე შემთხვევაში, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ამას თავისი სტაბილიზაცია ჭირდება, როდესაც ანუ დავამაგრებთ ჩვენ კამერას, ამის ვიდეოს შემდეგ გავაკეთებთ და გამიხილავთ. პირველ რიგში რაც შეეხება აი არის სამაქსისიანი, რა თქმა უნდა, აი ერთი აი ასე, აი ასე და აი ესე შემთხვევაში, რომელიც თქვენ მუშაობის პროცესში ანუ ხელს არ შეგიშლით, რა თქმა უნდა, უნდა იყოს სწორად სტაბილიზირებული, რომ თქვენ ვიდეოს გადაღების დროს კადრმა არ დაიწყოს თამაში. კიდე რა შემიძლია ვთქვა, რაც შეეხება შავ ფერს, ну, визуально ძალიან კარგად გამოიყურება, თუმცა აუცილებლად აღნიშნავ, რომ საჭიროებს ძალიან კარგად მოვლას, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა უხეშად მიტყვი შემთხვევაში, ანუ აი კლიკოს საღებავი და შემდეგ ანუ ვიზუალური მხარე შეილახება და კიდევ სანამ თქვენ გამოიწერთ აუცილებლად დააკვირდით იმას, რომ აი ეს დამჭერი რაც აქვს უმეტეს შემთხვევაში აი არის პლასმასი, აი ეს მომენტი, თუმცა ეს არის სრულიად ალუმინი და პლასმასის შემთხვევაში აი ეს მომენტი, აი ეს ადგილი უფრო ხშირად ზიანდება და ტყდება, რის შედეგადაც ანუ ფიქრობ, რომ ძნელია ამის შემდეგ გაკეთება და ვფიქრობ ახალის გამოწერა იქნება შესაძლებელი და ზუსტადაც არ ვიცი თუ მოიძებნება ინტერნეტ მაღაზიებში და ასევე აი იმასაც აღნიშნავ, რომ აი ამ ადგილას აი ესეთი მოძრაობის სივრცე არ უნდა ქონდეს, ეგრეთ წოდებული ეს დავარქვამდი შატკას, რომ აი ესეც სტაბილიზაციის დროს, როდესაც ჩვენ დავიწყებთ აი ამ სტაბილიზაციას, აუცილებლად ხელს შეგვიშლის და მე აქედან გამომდინარე ერთი მინუსად აღნიშნავდი აი ამას, მეგობრებო, აი ეს მოძრაობა ამას ნამდვილად არ უნდა ქონდეს, თუმცა არის ამას მსგავსი წინამორბედები, გლიდეკამი, ფლუკამი, რა თქმა უნდა ბიუჯეტურიცა ისი ძალიან ძვირი ღირს, თუმცა აი ის ნამდვილად არ მქონია და არ ვიცი ისინი როგორ გამოიყურება, მაგრამ ფასიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ უფრო დახვეწილი იქნება და ესეთი პატარა მინუსები და ხარვეზები ნამდვილად არ ექნება.
იმედია მოგეწონათ მეგობრებო, ძალიან საინტერესო ნივთი არის. იმედია გამოვიყენებ მე და სწორედ ეს არის მათთვის, ვინც არის დამწყები ვიდეოგრაფი, თუნდაც მოქმედი ვიდეოგრაფი, ვინც იღებს ვიდეოებს და აკეთებს ძალიან ლამაზ, სასიამოვნო და ეფექტურ ვიდეოგოლებს. მე ვიყავი ირაკლი, ხოლო ჩემი არხია YouTube-ზე კონცენტ HD, შემოგვიერთით გააკეთეთ subscribe-ი, რომ არ გამოგჩეთ რაიმე ახალი და საინტერესო ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.